ბათუმში გამართული გრანდიოზული კონცერტის შემდეგ ოცნების დუეტის დროდგება. ანრი ჯოხაძე და ბუბა კიკაბიძე ლეგენდარული გია ყანჩელის სიმღერაზე კინოფილმიდან მიმინო დუეტს ჩაწერენ. ვიდეორგოლის გადაღებები ჯერჯერობით არ დაწყებულა, თუმცა როგორც ანრი აღნიშნავს, კლიპს დიდი ალბათობით გადაიღებენ. აღნიშნული სიმღერა კი მუსიკოსებმა პირველად ცოცხლად თავად ბუბა კიკაბიძის კონცერტზე ბათუმში შეასრულეს. 10 წელია ამ დუეტს ველოდებოდი. შემდეგ უკვე ბატონი ბუბას პროდიუსერი, ჩემი ძალიან ახლო ოჯახი, სოსო აბზიანიძე ჩაერთო ამ ყველაფერში და გავაკეთეთ. როგორც საჭიროა, ისე 31 აგვისტოს ბათუმის მუსიკალურ ცენტრში გამართულმა ანრი ჯოხაძის სოლო კონცერტმა ანშლაგით ჩაიარა. მომღერალი ამ დღისთვის განსაკუთრებულად ემზადებოდა. კონცერტზე საკუთარი რეპერტუარიდან ყველა ცნობილი სიმღერა შეასრულა. როგორც თავად აღნიშნა, მისთვის ამ ღონისძიების ორგანიზება არც ისე მარტივი იყო. რა თქმა უნდა, სირთულესთან არის დაკავშირებული, როდესაც მარტო ვაკეთებ, მე არ მყავს პროდიუსერი და არ მყავს, ასე ვთქვათ, თუნდაც ერთი ადამიანი, რომელიც გააკეთებს იმ საქმეს, რასაც მე ვაკეთებ და ვითავსებ, იმიტომ რომ მაინც მიმაჩნია, რომ მე როგორც ვხედავ ჩემს კონცერტს, აი ამ დრამატურგიას, სხვამ შეიძლება ცოტა სხვაგვარად გააკეთოს ანრი და მე არ მინდა, როდესაც სხვები მაკეთებენ. არ მომწონს. ერთხელ მამაჩემმა უკვე გამაკეთა. მომღერალმა დუეტი გიორგი გილიგაშვილთან ერთადაც ჩაწერა, რომელიც ანრი ჯოხაძის სოლო კონცერტზე შესრულდა. მისი გულშემატკივრებისთვის ეს უკანასკნელი ცნობილი სულ ცოტა ხანში გახდება.